Politikori devnis kide verti pakte kartuli ocnebis tsavrebs dushetis rayonis sopel mjadis joarsis socialuri dakhmareba mouxnes am informatsias mtsxetam tianetis sainformatsio tsentri avrtselebs tsentris monatsemebit koba kharchaidzisa da vakhtang migdiselis ojakhi randomimetvis in gadaamotsmes kidets da dakhmarebis mouxnes aranaeri mizeze ararsebobda garda amisa sainformatsio tsentris moqqavs koba kharchaidzis dedis efemia ferkhulis komentarits romelits ambobs rom sofris rtsmunebulma misi shuli tsinastar gaaptkhelo rom tu koalitsiashi gatsavriandeboda mashin mis ოჯახ სოციალურ დახმარებას მოუხსნიდნენ. ამ ინფორმაციას კატეგორიულად უარყოფს დუშეთის განყოფილების, დუშეთის გამგეობის წარმომადგენელი. შემოსავალი არაფერი მშობლების პენსია და დახმარება მქონდა, ესეც მომიხსნეს. ქართულოს თემაში რო გავწევრიანდი, მაგიმით, მაგ განხრით მომიხსნეს. მოიხსნიანო დახმარებასაო. ამან უთხრა ვერ მომიხსნიანო, იმიტომ რომ мама ორივე თვალით უსინათულად ჯგუფის პირველი ჯგუფის ინვალიდია. და რატო უნდა მომიხსნა, რომ ეს უთხრა? და მაინც გააკეთეს ე ბაბა. ამ წელს უკვე მეორედ შეგვამოწმა. ეხლა სპეციალურად მოვიდა მაგის გულისთვის, რომ კობარო გაწევრიანებული არის ქართულ ოცნებაში. ერთ თვე იქნება, რაც ოცნების იმაში შევედით. პარტიაში. დახმარება ახლა სხვა არაფერი მქონდა, ერთადერთი ეგა მქონდა და სხვა დანარჩენი ასადარო მუშაობ, ყავსამი შვილი მეუღლე. ცხოვრობა იმ პატარა ოთახში. 6 თვე ემსახურებიო ოცნებასაო და რატო დადიხარო, იმიტომ ყველა უნდა მაინც და მაინც ნაციონალი იყოს. შეგიჩერდებათ ამ თვიდან აღარ მიიღებთო დახმარებას.